კარგად უცხარი. არა რაც ფიქრობს იცი და შენ რო აღარ მეყოლები, მერე ესე რო წამიყვანე ჩამაბარებენო და ჩემი წინა მქონდესო. თხოვე რომ მაგული მე რო აღარ ვიქნები. სოფიკოს პენსიით მოუყვანი მოვლენი ან ვიღაცა რომ არ ვიცი ეხლა რომ მიხედონ მეთქი. ეს სოფიოა. ის 35 წლისაა. ის მთელი ცხოვრება ინვალიდის ეტლზაა მიჯაჭვული. ვერ ხვდება რა ხდება მის გარშემო, დღეა თუ ღამეა. არ იცის როგორ ჟღერს მისი ხმა. ვერ ამბობს სად ტკივა, მაგრამ მას ტკივა ყოველთვის. ფეხის ტერფები მთლიანად მოხრილი აქვს. სამი ოპერაცია გაიკეთა, თუმცა არ უშველა. მისთვის კანზეჯდომაც კი წამებაა. ყოველი მოძრაობა ტანჯვაა, ტკივილია. სოფიო უბრალოდ ზის და უმისამართოდ იყურება. მასთან ახლოს მხოლოდ ერთი ადამიანია, რომელსაც მისი სიტყვების გარეშეც კი ესმის. ეს დედამისია. თამარი 69 წლისაა. ორი გულის შეტევა, ოპერაცია, ტკივილი. ისინი სასწაულს არ ითხოვენ. ისინი მხოლოდ ინვალიდის ეტლს, ტკივილ გამაყუჩებებს, ტელეფონს და ახალ კარს ითხოვენ, რომ მათ პატარა ოთახში სიცივე არ შემოვიდეს. ჩვენ ვერ განვკურნავთ სოფიოს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მისი ტკივილი სულ ცოტა მაინც შევამციროთ და მისი ცხოვრება ცოტათი უფრო ადამიანური გავხადოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.